მოგესალმებით, დავიწყოთ ბიზნეს ინსაიდერი, მოკლედ მნიშვნელოვნად დატვირთული კვირა, სხვა ტიპის სტატისტიკური მაჩვენებლები, მათ შორის დღეს გვექნება ტურიზმის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, არაერთი საინტერესო ციფრი, რომელსაც უკვე ჩვენ ხვალინდელ გადაცემაში გავშვით, ისევე როგორც დატვირთული სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებით, მოკლედ ბიზნესურად, ეკონომიკური თვალსაზრისით მართლაც გამორჩეული კვირა, თუმცა ამასობაში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელსაც სწორედ გასული კვირის ბოლოს ჰქონდა ადგილი, საქართველოს ეკონომიკის ამდგრადი განვითარების მინისტრი ოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა სომხეთში, სადაც ჩვენ ნახეთ არაერთი საინტერესო შეხვედრა სომხეთის პრემიერ-მინისტრის მოადგილესთან, ინფრასტრუქტურის მინისტრთან და რა თქმა უნდა კოლეგა ეკონომიკის მინისტრთან. საუბრები ძირითადად შეეხებოდა, დისკუსიები ძირითადად შეეხებოდა სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, ტურიზმის მიმართულებას, ენერგეტიკას, ტრანსპორტს. ცხადია, ეს არის საკითხები, სადაც ვფიქრობთ, რომ სომხეთთან თანამშრომლობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ დროს და იმ ფონზე, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ენერგოსექტორში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელებას ვაპირებთ, მათ შორის აქ არის შავი ზღვის კაბელთან დაკავშირებული საკითხი და ასე შემდეგ. ჯამში კიდევ ერთხელ, როდესაც საუბარია საქართველოს სომხეთის ეკონომიკურ თანამშრომლობაზე, მას ყოველთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება, თუნდაც სავაჭრო ურთიერთობების თვალსაზრისით, თუნდაც სტატისტიკური მაჩვენებლები გვეუბნებათ, რომ რამდენად მჭიდრო პარტნიორია სომხეთის საქართველოსთვის. მთლიანობაში ცხადია იმ პირობებში, როდესაც საქართველოს აქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები 2 მილიარდზე მეტ ბაზრის მქონე ქვეყნებთან საბოლოო ჯამში, აქ ცხადია დიდი მნიშვნელობა ენიჭება და ყოველთვის შესაძლებელია თუ როგორი ტიპის დინამიკა გვაქვს ყველანი ქვეყანასთან, სადაც თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი გვაქვს. სომხეთთან ამ შემთხვევაში ბუნებრივია საქართველოს აქვს როგორც წევრ ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმები. თუმცა რაც შეეხება მინისტრის ვიზიტს, ჩვენ ასევე ვნახეთ მინისტრის შეფასება აღნიშნული ვიზიტის და თუ შეიძლება მოვისმინოთ ეს ნაწილი. Honda ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა სომხეთის რესპუბლიკის ვიცე-პრემიერთან, ეკონომიკის მინისტრთან, ტრანსპორტისა და ენერგეტიკის მინისტრთან შეხვედრების ფარგლებში ჩვენ ამოწურავად ვისაუბრეთ იმ მიმდინარე პროექტების ახალი გეგმების შესახებ, რომელიც კიდევ უფრო მეტად გააღრმავებს ქვეყნებს შორის სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, ისევე როგორც ხალხთა შორის ურთიერთობებს, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა ტურიზმის სექტორზე, ავიაციის, ტრანსპორტის, სახმელეთო, ისევე როგორც საზღვაო მიმართულებით, განსაკუთრებით ცხადია გამოყოფდა რკინიგზას, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანეს დამაკავშირებელს რეგიონის ქვეყნებს შორის განსაკუთრებულად აღინიშნა საქართველოს როლი რეგიონში მშვიდობის და დაკავშირებადობის გაძლიერებასა და განვითარების თვალსაზრისით და აღინიშნა საქართველოს კონტრიბუცია უშუალოდ სიმბოლური ტარიფის დაწესების თვალსაზრისით, რაც უზრუნველყოფს აზერბაიჯანიდან სომხეთის მიმართულებით ნავთობპროდუქტების გადაზიდვას. ჩვენ ვისაუბრეთ ენერგეტიკის სექტორში ურთიერთობების გაღრმავების თვალსაზრისით, მათ შორის საერთო ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების თვალსაზრისით, რაც გააძლიერებს ქვეყნებს შორის ენერგეტიკული ვაჭრობის, ექსპორტის, იმპორტის და ჩვენი ქვეყნის, როგორც ტრანზიტული ქვეყნის როლს, რაც მნიშვნელოვნად ხელს უწყობს სომხეთიდან ელექტროენერგიის ექსპორტს. მშვიდობა და დაკავშირებადობა კიდევ ერთხელ საქართველოს ეკონომიკის ამდგრადი განვითარების მინისტრის მხრიდან ხაზგასმული სწორედ ძირითადი მოტივი, რომელიც იყო კიდევ ერთხელ ორი ქვეყნის ურთიერთობებში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ისევე როგორც მინისტრმა ისაუბრა საქართველოს როგორც შუადერეფნის წამყვანი ქვეყნის როლზე და აქ ცხადია ანახსენა აზერბაიჯანის, სომხეთი და ის სიმბოლური ტარიფი, რომელიც იქნა საქართველოს რკინიგზის მხრიდან, საქართველოს მხრიდან ჯამში დაწესებული სწორედ ტვირთების ტრანსპორტირების მიმართულებით ამ ორ მეზობელ და მეგობარ ქვეყანას შორის კიდევ ერთხელ საქართველოს რჩება შუადერეფნის წამყვან უმნიშვნელოვანეს ქვეყნა და საქართველოს დერეფანი კვლავ არის უმნიშვნელოვანესი თუ არა უალტერნატივო როგორც რეგიონის ქვეყნებისთვის, ისე ევროპას და აზიას შორის დამაკავშირებელი ყველაზე მოკლე გზა, ყველაზე უსაფრთხო გზა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ამ კუთხით და ამ მიმართულებით არაერთი ტიპის რეფორმაა განსახორციელებული. კიდევ ერთხელ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ასევე სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე, არ უნდა დავაუწყდეს სომხეთთან საქართველოს სავაჭრო ურთიერთობების ნაწილი, განსაკუთრებით ამ წელს საინტერესოა ექსპორტი და საინტერესოა ბოლო მაჩვენებლები, უახლესი მაჩვენებლები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, პირველი დიაგრამა თუ შეიძლება, შევხედავთ ჩვენ ვითარებას და ვხედავთ ამ შემთხვევაში უმსხვილესი საექსპორტო ქვეყნების ათეულს და აქ საუბარია არა მხოლოდ ზოგადად ექსპორტზე, არამედ აქ საუბარია ამ შემთხვევაში ადგილობრივი ექსპორტის მიმართულებაზე და ვხედავთ, რომ სწორედ როცა ჩვენ ვსაუბრობთ საექსპორტო ქვეყნების ათეულზე, ჯამში აქ ვხედავთ ასევე სომხეთის როლს, რომელსაც საკმაოდ მაღალი ამ შემთხვევაში 4% უკავია, იტალიასთან ერთად ამ შემთხვევაში იყოფს საექსპორტო ნაწილში
სომხეთის შესაბამის ადგილს. კიდევ ერთხელ ქართული ექსპორტისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სომხური ბაზარი და ტრადიციულად გამოიყოფა ტრადიციულად მზარდი დინამიკით ხასიათდება ყოველთვის ექსპორტის ჭრილში, ქართული პროდუქციის ექსპორტის ჭრილში სომხეთი სათანადო ადგილს იკავებს. აღნიშნა კიდეც არაერთი შეხვედრის შემდეგ, მათ შორის ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრის შემდეგ საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა, რომ კიდევ უფრო მეტი ყურადღება დაეთმობა ქართულ ექსპორტის შემდგომ გასვლას სომხეთის ბაზარზე. ასევე როცა ჩვენ მთლიანობაში ექსპორტებს ვსაუბრობთ და გადავინაცვლოთ ბუნებრივია საინტერესო ასევე ქართული პროდუქტები, რომელიც მთლიანობაში არ მხოლოდ სომხეთში, არამედ გლობალურად საექსპორტო პოტენციალს ახასიათებს, შევხედოთ ვითარებას, სად და რა ვითარება გვაქვს ამ კუთხით, ქართული ექსპორტის კუთხით, ესეც არის ადგილობრივი ექსპორტის ნაწილში, კიდევ ერთხელ ადგილობრივი ექსპორტი და არ არის ექსპორტის ნაწილი, სადაც ავტომობილების მიმართულებას იგულისხმება, ადგილობრივი ექსპორტის ნაწილში თუ რა ვითარება გვაქვს მთლიანობაში, რას გვეუბნება ათეული ამ წელში, რომელი პროდუქტებია, ძირითადად წარმოდგენები, ვხედავთ ბუნებრივია ამ შემთხვევაში ჩვენ ცხრილზე პროდუქტების ნაწილს და განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაუთმო უზნის ნატურალური ღვინოების ნაწილს 3.8%, რაც ასევე საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, თუ ჩვენ საერთო ადგილობრივი ექსპორტის ჭრილს შევხედავთ, ბუნებრივია ღვინის ნაწილი აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ დღესდღეობით უკვე საქართველოს ზოგადად ღვინის ნაწილში ასოცირდება არა მხოლოდ რაოდენობრივ მაჩვენებლებთან, არამედ ხარისხობრივ მაჩვენებლებთან და ასევე მნიშვნელოვანია, რომ არეალი, გეოგრაფიული არეალი, სადაც ხდება ქართული ღვინის ექსპორტი, სულ უფრო და უფრო მზარდია და ამავდროულად კიდევ ერთხელ ადგილს იკავებს ხშირ შემთხვევაში ნიშური ღვინოების ნაწილი. მოგეხსენებათ, რომ ღვინის ჭრილში და ამ კუთხით ამ მიმართულებით არაერთი ტიპის რეფორმა იქნა განხორციელებულიც და დაანონსებული. ჩვენ აქტიურად ვხედავთ გარემოსდაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს არაერთ საინტერესო ინიციატივას, ასევე ჩვენ ვხედავთ არაერთ მნიშვნელოვან ღონისძიებას, მაგალითისთვის მინდა აღნიშნო ჩემთვის გამორჩეული და უკვე საერთაშორისო დონეზე ძალიან ცნობილი გურჯაანის ღვინის ფესტივალი და ასე შემდეგ, რომ სულ უფრო და უფრო მეტი მიზიდულობის კერა იქნება საქართველოში იმის, რომ ქართული ღვინო გახდეს კიდევ უფრო მეტად პოპულარული საერთაშორისო მომხმარებლებისთვის, თუმცა ამავდროულად განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენ მზაობას. აქ საქართველოში რას ვაკეთებთ? იმისთვის, რომ გარდა სხვადასხვა ტიპის მარკეტინგული ღონისძიებებისა თუ სხვადასხვა ტიპის კამპანიებისა, ადგილზე როგორ შევძლოთ კიდევ უფრო მეტად ხარისხიანი ღვინის წარმოება და კიდევ უფრო მეტად დავიკავოთ სათანადო ადგილი მსოფლიო რუკაზე. ჩვენ გვაქვს ერთგვარი ბუნებრივი უპირატესობა, ვიტყოდი ასე და ეს ბუნებრივი უპირატესობა სწორედ ჩვენი ისტორიული ცნობადობა ღვინის ჭრილში, მაგრამ ბუნებრივია ამ ყველაფერს ჭირდება მიყოლა მეტი რეფორმები ამ კუთხით. შესაბამისად დღეს სტუმრად მოსვლა ვთხოვეთ ბატონ ლევან მუხუძლას, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარეს. ბატონ ლევან, მოგესალმებით. მადლობას გიხდით ბიზნეს ინსაიდერში მაესტროზე მოგზაურობისათვის. ვთხოვთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი აქვს. პირველ რიგში ყოველთვის სასიამოვნოა, რომ ღვინო კვლავ იკავებს საექსპორტო ქართულ საექსპორტო პროდუქციის ჭრილში სათანადო პოზიციას, თუმცა ასევე ვხედავთ და მე შემთხვევით აღნიშნავს, რომ ძალიან აქტიური კამპანია სხვადასხვა კუთხით ღვინის ჭრილში, ფესტივალები თუ ასე შემდეგ, მაგრამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ასევე მოვისმინეთ სხვადასხვა ტიპის ინიციატივა, მათ შორის ერთი გამორჩეული ინიციატივა მეღვინეობის დარგში. რა ვითარება გვაქვს ჯამში დღეს არსებული რეფორმების ჭრილში? ჯერ ამ ნაწილით რომ დავიწყოთ და ცხადია შემდგომ მინდა რომ თელ რიგ სხვა საკითხებში შევეხოთ. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა დროისთვის და ამ დაინტერესებისთვის, რაც იჩენთ ღვინის სექტორის მიმართ. თქვენის ნებართვით ვიტყვი რომ ეს მონაცემები მხოლოდ იანვრის არის იანვარი ღვინის კუთხით ყველაზე ნაკლებად, ასე ვთქვათ, ექსპორტის კუთხით ყველაზე ნაკლებად გამოირჩევა. ფიქრობ რომ ღვინო კიდევ უფრო წლის ჭრილში ცხადია. და რა თქმა უნდა, აქვე არის კიდე სპირტიანი სასმელები, რომლებიც ასევე მეტწილად არის ყურძნისეული, ეს არის ბრენდი, ეს არის საბრენდო სპირტი და ასე შემდეგ. რომელიც ასევე დიახ, სწორედ კი, ვენახია მათი წყარო. ჩვენი მეღვინეობა მე ვენახეობის სექტორის განუყოფელი ნაწილია. ცოტა შორიდან მოვიდა თქვენის ნებართვით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვართ გლობალური ბაზრის ნაწილი, გლობალური მოთამაშე. არც ისე სახარბიელო სიტუაციაა. კერძოდ აი ეხლა თებერვალში იყო პარიზში ძალიან დიდი გამოფენა, ძალიან დიდი ფორუმი, სადაც ვალისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციამ წარადგინა სტატისტიკა თუ რა ხდება დარგში და მინდა გითხრათ რომ 1961 წლის მერე ასეთი მოხმარების კუთხით, ღვინის მოხმარების კუთხით ასეთი ცუდი სტატისტიკა არ დაფიქსირებულა. ანუ ნაკლებს სვავენ ადამიანები ღვინოს. სოფლიოში სამწუხაროდ ღვინოს მოიხმარენ ნაკლებს, სვავენ ნაკლებს.
ამ პირობებში და განსაკუთრებით ეს ეხება იაფასიან ღვინოებს შედარებით სტაბილური მდგომარეობაა თქვათ პრემიუმ სეგმენტზე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია და კიდევ უფრო სხვა დატვირთვას იძენს ყველა ის რეფორმა, რასაც ვცდილობთ რომ გავატაროთ და რაც გვინდა რომ გავატაროთ და რაც პირველ რიგში ემსახურება ქართული ღვინის ხარისხს. თქვენ ბრძანეთ მარკეტინგი ნამდვილად ამ ხრივ არ ვაკლებთ არანაირ ძალისხმევას, თუმცა მნიშვნელოვანი არის მარკეტინგის საქმე რა არის, რომ ინფორმაცია მიიტანოს მომხმარებელამდე, შეუქმნას გარკვეული წარმოდგენა პროდუქტზე და უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ იმ პროდუქტმა არათუ გაამართლოს მომხმარებლის მოლოდინი, არამედ გადააჭარბოს კიდევაც, რაც უკვე ხარისხის და გემოვნური თვისებების და უკვე შიგ თავსის, ასე ვთქვათ, დამსახურება უნდა იყოს. აქედან გამომდინარე არის სწორედ ის, რასაც ვფიქრობთ რთველზე, რასაც ვფიქრობთ, ვთქვათ, და დავაანონსეთ უკვე რომ პარლამენტში არის შესული ცვლილებები, რომელიც გულისხმობს ვენახის გაშენების შეთანხმებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ღვინო იწყება ვენახში. კი ბატონო, აი მანამდე ჩაგეკითხეთ ამ თემაზე, მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ, თუმცა აი მანამდე როდესაც აღნიშნავდით ღვინის მოხმარების ნაწილს, ანუ პრემიუმ ჭრილში ვითარება სტაბილურია მეტნაკლებად, მაგრამ ნუ შედარებით იაფასიან ნაწილში არის ჯამში ამ კუთხით საუბარია იმაზე, რომ ღვინის შემთხვევა ჩაანაცვლა უფრო მიზეზი რა დაასახელდა ამ განხილვებით, რომ ძირითადად ჩაანაცვლა უფრო იაფასიანმა სხვა ალკოჰოლურმა სასმელებმა თუ ზოგადად მოხმარებაა შემცირებული. ეს ის შემთხვევა, როდესაც ზოგადად მოხმარებაა შემცირებული, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა ლუდი ყოველთვის იყო ტერი ღვინის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ უფრო დემოკრატიული სახმელი, ნაკლებ პრეტენზიული სასმელია და ახალგაზრდა, განსაკუთრებით ახალგაზრდა მომხმარებელი, როცა იწყებს ალკოჰოლთან ურთიერთობას, პირველ რიგში იწყებს ხოლმე ლუდით. ეხლა ისეთი პერიოდია, რომ ლუდსაც და მაღალალკოჰოლურ სასმელებსაც უჭირს, ანუ ალბათ პირველად მათ შორის ჩემი კარიერის განმავლობაში, როდესაც ლუდი არ იზრდება და პირიქით შემცირებისკენაც კი წავიდა. ანუ ზოგადად ალკოჰოლური სასმელების მოხმარება შემცირებული, მაგრამ ერთ-ერთი ამ ხრივ, ამ კუთხით ყველაზე მეტად ეს შემცირება სწორედ ღვინოს ეხება. ეს ახლა ამაზე მსჯელობა მე მგონი ცოტა შორს წაგვიყვანს, იმიტომ რომ ეს არის სოციალურ რაღაც იგივე თქვათ ინფლაციური მომენტებია გასათვალისწინებელი, იგივე ის პოლიტიკური რეალობა რაც დღეს სოფლიოშია, იგივე ის რომ სოციალური სასმელი როგორც ღვინო გაახლავს და ძალიან ხშირად ამას ასახელებენ მიზეზად დღევანდელი ახალგაზრდობა რომელიც გაჯეტებზეა მიბმული, აი პირადი სოციალიზაცია, თქვათ, მეგობრებთან ერთად ერთი ბოთლი ღვინის წრუპვა, ასე ვთქვათ, ნაკლებად ყოველთვის ელექტრონულ დისტანციურად ხდება. ანუ ერთ-ერთი მიზეზი, თქვათ, ღვინის მოხმარების კლების სწორედ ესეც არის. პლუს ის რომ ნუ ამაზე ხა არ შევალ გამაჩი, მაგრამ ხდება ალკოჰოლის ზოგადად და მათ შორის ღვინის დემონიზაცია. ჯანმრთელობის კუთხით. ჯანგაცვის ამიტომ გვჭირდება აშკარად ამ დიალოგში. ასე რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენი ეხა ეს რაც არის, ასე ვთქვათ, ეს არის მოცემულობა და ჩვენ შეძლებლის და გვარად უნდა იმგვარი რეაგირება მოვახდინოთ, რომ მაქსიმალურად სასიკეთოდ გამოვიყენოთ ეს მოცემულობა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ იმხელა წარმოების ქვეყანა, თქვათ, როგორც არის ავსტრალია, ჩილე, ესპანეთი და ასე შემდეგ. ღირს მაგ სეგმენტში. ხო, ამიტომ პირიქით, იქ სადაც ძლიერები ვართ, ნიშა ბრძანეთ თქვენ, კიდევ უფრო უნდა გავემყაროთ იქ პოზიციები, კიდევ უფრო უნდა დავიმკვიდროთ თავი როგორც პრემიუმ, მაგალი ხარისხის, უმაღლესი ხარისხის ღვინის წარმოებელი ქვეყანა და შესაბამისად ეს ყველა ქარტეხილი ნაკლებად შეგვეხება და უფრო მეტიც ჯანსაღად გამოვა თქვა დარგი აი ამ გამოწვევებისგან. კი ბატონო, დარწმუნებული ვარ რომ ამას ძალიან სწორად ხედავთ თქვენ ზუსტად და სწორედ აქედან გამომდინარე მინდა გითხოთ კანონში ცვლილებები, რომლის შეეხებაც გარკვეული ტიპის აჟიოტაჟიც იყო ამ თემაზე, ბევრმა, ნუ ზოგადად ესე ხდება ხოლმე, ძალიან მინდა ყოველთვის და მთელი რიგი საკითხები დაგროვდა და ამ შემთხვევაში
არ ხართ თქვენ და თქვენი სამინისტრო და თქვენი სააგენტო ორიგინალური, რომ როდესაც რაღაცა კეთდება საქართველოში, ძალიან მინდა ხოლმე მოვისმინო პროფესიული კრიტიკა, მაგრამ ვისმენ ხოლმე არასწორ კრიტიკას თემიდან ამოვარდნის, კონტექსტიდან ამოვარდნის. თუ შეიძლება ახლა ამ შემთხვევაში რომ ვთქვათ, რას ემსახურება ეს ცვლილებები რეალურად, რა არის და ვის შეეხება ასევე რაზეც ხდებოდა ძირითადი აპელირება, რომ თითქოს ახლა ვებრძვით ვენახებს. კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან სწორად არის ასახსნელი და გადმოსაცემი და კიდევ ერთხელ მადლობა დროისთვის, რომ გვაქვს ეს შესაძლებლობა ბევრი სპეციალისტისგან, დარგის მოთამაშესგან ასევე ვისმენთ პირიქით კრიტიკას კი არა, შეკებას, რომ აქამდეც იყო პროფესიონალებისგან ნამდვილად ეს ისმის, კი. ხო, ეხლა უბრალოდ რომ შევადაროთ, არ არსებობს ქვეყანა, ღვინის მწარმოებელი, სადაც ანუ ამ ხრივაც რაღაც ინოვაციას არ ვიგონებთ ნამდვილად. პირიქით, ბევრად უფრო მკაცრია, ვთქვათ, ევროკავშირის ქვეყნებში, მაგრამ ახალ ქვეყნებშიც კი, იგივე კალიფორნია, იგივე ჩილე, ასე შემდეგ, ყველგან მეტნაკლებად არსებობს რეგულაცია, როდესაც შენ უნდა შეუთანხმო სახელმწიფოს ვენახის გაშენება. პირდაპირ ნებართვებია ევროკავშირში და ჩვენ შემთხვევაში ეს არის შეთანხმება, ჩვენ გავცემთ რეკომენდაციებს, ეს რეკომენდაციები იქნება დაკავშირებული ხარისხთან. ისევ და ისევ, ნახეთ, ვენახი არის საწყისი მეღვინეობის, ღვინის ბიზნესის და ეს არის გრძელვადიანი ინვესტიცია. ეს არის ინვესტიცია, რომელიც არის გათვლილი მომავალ თაობებზე, ეს ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, მეღვინეობა არ არის და მევენახეობა, მით უმეტეს მოკლევადიანი მოგების თუ ვინმეს მოკლევადიანი მოგება უნდა 1000 ინსტრუმენტია ამისთვის, თქვათ, ბიტკოინები, ფიუჩერსები, ვაჭრობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დეველოპერული ბიზნესი. ეს არის ყველგან მსოფლიოში უფრო ოჯახური, წარმოიდგინეთ, რომ გლობალური ბრენდი ღვინოში ფაქტიურად არ არსებობს. გლობალურ ბრენდებს უჭირავთ 1-2% მთლიანი ბაზრის. ყველაფერი არის უფრო ლოკალური ადგილზეა მიბმული ღვინო, ძალიან კონკრეტულად და არის ვენახზე მიბმული. ამიტომ ჩვენ როდესაც დაუშვათ მოვთხოვთ კვალიფიციურ ნერგს ვენახის გასაშენებლად, მოვთხოვთ ადგილს თუ სადაშენებს ადამიანი ვენახს, მოვთხოვთ, თქვათ, გაშენების პროექტს, ასე ვთქვათ, ანუ როგორ აშენებს ადამიანი ვენახს. აი ეს იქნება ძირითადი ის კომპონენტები, ნიადაგი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გქონია პრაქტიკაში შემთხვევები, როდესაც საკმაოდ სერიოზული, მათ შორის კომპანიები არასწორ ნიადაგზე გააშენეს ვენახი და რამდენიმე წელიწადში გახმა. ამავე მაგალითი შემიძლია დავასახელო, როდესაც ზღვის დონიდან ისე მაღლა აშენებენ ვენახს, რომელიც თქვათ იმ გეოგრაფიული აღნიშვნის, ამ შემთხვევაში ხვანჩკარას გულისხმობ, არ შედის. და შესაბამისად, უკვე მერე გაშენების შემდეგ პოსტფაქტუმ ხდება ამის დაფიქსირება, რაც ისევ და ისევ ფერმერს ურტყავს და იმას, ვინც ინვესტიცია ჩადო ამ ყველაფერში. თქვენი მხრიდან მე თუ სწორად მესმის ახლა ეს ნაწილი, თქვენი მხრიდან ამ შემთხვევაში ამ მოთხოვნებთან ერთად არის ამ მოთხოვნებს კარგი გაგებით, რომ მიყვება პაკეტი რეკომენდაციების, ასევე რა როგორ ჯობენ. თქვენ ეხმარებით ამ შემთხვევაში იმ ადამიანს თუ კომპანიას, ვისაც ამის კომერციალიზაცია აქვს გადაწყვეტილი, პარალელურად რა ჯობს. რა თქმა უნდა, აუცილებლად პირველ რიგში ეს იქნება რეკომენდაციები. ჩვენ პირდაპირ გეტყვით, რომ არავის ვერაფერს ვერ აუკრძალავ, მაგრამ მოდი სახელმწიფო უამრავ რესურს ხარჯავს ამ დარგის განვითარებაში, ხო? მოდი შენ თუ გინდა ისარგებლო ამ ყველაფრით, ამ სარგებლით, ამ ბენეფიტებით, წამოგვყევი, გაითვალისწინე ჩვენი რეკომენდაციები და ვენახები გააშენე იქ და ისე, როგორც ეს არის საჭირო. თუ გინდა მომავალში ისარგებლო ამ ყველა ბენეფიტით. თუ შენ გინდა შენი მოხმარებისთვის და იმ ყურძენს შენი ოჯახისთვის დაწურავ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ვერავის ვერაფერს ვერ აუგზავნოთ,
ანუ არჩევნის თავისუფლება. აი ეს იყო სწორედ დეზინფორმაცია ამ ნაწილში, რომ თითქოს ადამიანს, რომელსაც საკუთარი მოხმარების ოჯახისთვის უნდა, მათაც სახელმწიფოსთვის უნდა რაც აბსოლუტურად. რა თქმა უნდა. მე ვერ ვნახე დარგის წარმომადგენელი, რასაც ქვია პროფესიონალი დარგის, რომელიც ამ გადაწყვეტილებას არ მიესალმა, პირიქით აქ ყველა ხედავს, რომ გარკვეული ტიპის საკითხები, აი იგივე ის თქვენ რაც აღნიშნეთ, რომ შეიძლება ვენახი გაშენდეს და მე 2-3 წლის შემდგომ აღმოჩნდეს, რომ აბსოლუტურად ტყუილი ხარჯი იყო გაწეული. ასე რომ როგორ ხედავთ ახლა ამ დინამიკას, ანუ გაგრძელდება შემდგომ განხილვები ამ ნაწილის? ვფიქრობ, რომ ეს აქ კიდე მთავარი რაც არის, ეს ახლა ბოლო წლების სტატისტიკას თუ გადავავლებთ, იყო რაღაც პერიოდი 2012, 13, 14 წლებიდან, როდესაც დაემთხვა ექსპორტის ბუმი და ასე შემდეგ, მასიური გაშენება ვენახების. ეხლა ეს შენელებულია შედარებით, ანუ საბოლოო ჯამში აი ბოლო 2 წელს რო შევხადოთ, სადღაც 500 ჰექტრამდე შენდება ყოველწლიურად. ანუ რეალურად ეს შეთანხმება შეეხება არ ვიცი 100 კაცამდე, აი უხეშად რო ვთქვა. კი ბატონო. ხო, წელიწადში. ხო, აი ბოლო სტატისტიკით რომ ვიმხილოთ. ხო, კი ბატონო. ანუ მერთმაქნას პირიქით ისე განვითარდეს მათ შორის საერთაშორისო ბაზარზე მდგომარეობა, რომ კიდევ უფრო საჭირო გახდეს, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ განმეორდები თქვენს ნებართვით. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს ვინც ეხლა აშენებს ვენახს, უნდა გაანალიზოს და უნდა კონდეს ეს გაცნობიერებული, რომ ვენახი არის რაღაც მომავლისთვის. მარტო ყველაფერს თავი დავანებოთ, პირველ მოსავალს მხოლოდ მე-13 წელს იძლევა, ხო? და სრულ, ასე ვთქვათ, და ხარისხის კუთხით, რაც მნიშვნელოვანია, სრული დატვირთვით იწყებს მოქმედებას სადღაც 15-20 წლის მერე. აქედან გამომდინარე, დღეს ჩადებული სწორი ინვესტიცია, სწორად გაშენებული ვენახის სწორ ადგილას უკვე შვილებს და შვილიშვილებს მოუტანს სარგებლებს. ასე რომ თქვენს ნებართვით რაღაც პატრიოტული ნიუანსიც დევს ამაში, რომ ეხლა გავაკეთოთ ყველაფერი სწორად ჩვენი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის. კი ბატონო, აბსოლუტურად სწორი მიდგომა, იმიტომ რომ ვენახი და ღვინო საქართველოსთვის იყო ყოველთვის პატრიოტიზმის ერთ-ერთი სიმბოლო ამ შემთხვევაში და რაღაც ეროვნულობის გამოხატულება ამ კუთხით. გადავდივართ შემდეგ საკითხზე, რომელიც ასევე ყოველ წელს არის აქტუალური. საუბარი შეეხება რთველს და 2026 წლის გეგმებზე იმთავითო გასაგებია, რომ ჯერ თებერვალია და ცოტა ადრეა რთველთან დაკავშირებული საკითხი, ასე რომ შეხედოს ვიღაცა, მაგრამ მე ვიცი, რომ ძალიან აქტიურად მიდის ხოლმე მზადება საფუძველშივე ამ ნაწილის. მუდმივად საკითხი ჭარბი, მოსავალი წარმოიქმნება, რა გეგმები გაქვთ ამ კუთხით 2026-ის რთველზე რო უფრო ვსვლათ. რაც შეეხება პირველ რიგში არ არის ადრე. არ არის ადრე, თებერვალი არ არის ადრე, კი ბატონო. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ისევ და ისევ გვინდა გავაკეთოთ აქცენტი ხარისხზე და ეხლა ხდება არსებული ვენახების სხვა ფორმირება, რაც საბოლოო ჯამში სწორედ რთველზე მოიტანს შედეგს. ამიტომ ეხლა იყო სწორედ დროული, რომ ამაზე დავიწყოთ საუბარი, შესაბამისი განკარგულებაც უკვე მომზადებულია და ისევ და ისევ ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ყურძნის ხარისხი, ეს არის ღვინის ხარისხი, ისევ და ისევ იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფოს მოუწევს და ალბათ მოუწევს დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ყურძნის ჩაბარება, რთველში ჩარევა, ეს იქნება წინასწარ გაცხადებული ხარისხზე მიბმული ფასწარმოქმნით, ასე რომ ეხლავე ეცოდინებათ მევენახეებს, რომ როდესაც აი კიდევ ერთხელ გამეორები და სხვა ფორმირება მიმდინარეობს, თუ რა შეიძლება ელოდნენ შემოდგომაზე უკვე თველის დროს. კი ბატონო, ანუ ამაზე კომუნიკაცია ახლავეა დაწყებული, პირობითად ახლავე იქნება ეს ნაწილი და სტატისტიკურად გარკვეული ტიპის გათვლები ალბათ გაქვთ ხომ რა რაოდენობა შეიძლება იყოს ჭარბი, ანუ არსებული მონაცემებიდან გამომდინარე, თუმცა თუნდაც ამ სიჭარბეში უნდა იყოს ხარისხი დაცული, ხომ კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტო ეს ნაწილი სახელმწიფოს მხრიდან ჩაბარების. კი, იმიტომ რომ ნახეთ კი, ესე იგი აქ არის ორი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. ერთის მხრივ ეს არის ზრუნვა და ჩვენი მიზანი ეგ არის ამ დარგის ჩანსახ გრძელვადიან განვითარებაზე, რაშიც შესაძლოა გარკვეულწილად სახელმწიფოს ჩარევა არც ისეთი სახარებიელო იყოს, მაგრამ აქ არის მეორე უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს ფერმერების მიმართ, იმ ხალხის მიმართ, ვისი შემოსავალიც
მაქსიმალურად არის მიბმული ყურძენზე. ამიტომ ამ ორი ფაქტორის გათვალისწინებით მიიღება ხოლმე აი ესეთი შეჯერებული გადაწყვეტილება ერთის მხრივ ჩვენ სოციალური პასუხისმგებლობის გამო ვაცხადებთ ღიად რომ ყურძენი არ უნდა დარჩეს დაუბინავებელი, ყოველი გრამი, კილოგრამი უნდა ჩაბარდეს, მაგრამ დარგზე ზრუნვიდან გამომდინარე და დარგის მომავალზე გამომდინარე, ეს არ უნდა მოხდეს სპონტანურად, ანუ რაც მოვიყვანე, მოდი და ჩაიბარე. კეთილი ვინებოთ ჩვენც. ნახეთ ფერმერების გასაგონად ვამბობ ახლა, სახელმწიფო თქვენ მარტო არ გვთავებთ, მაგრამ კეთილი ვინებოთ, ეხლავე გავითვალისწინოთ და მაქსიმალურად აქცენტი გავაკეთოთ ხარისხზე და არა რაოდენობაზე. ნაკლები გვარჯილა, ნაკლები შხამქიმიკატები, მეტი შრომა, მეტი მოვლა, ნაკლებად დატვირთვა ვაზის, ხო? ვაზს აქვს თავისი პოტენციალი. თითოეულ ვაზს თავისი კვების არიდან გამომდინარე, მიზანშეწონილია კონდეს რაღაც რაოდენობით მტევანი. იმაზე მეტი უკვე ვნებს პირველ რიგში ხარისხს, პირველ რიგში მომავალს, აქედან გამომდინარე, აი ჯამში ამ ყველაფრის გათვალისწინებით იქნა ის გადაწყვეტილება მიღებული, რომ კი გვიწევს ჩარევა, მაგრამ მოდი ჩავერიოთ სწორედ ხარისხობრივი კუთხით და გავზარდოთ мотиваცია იმის, რომ მე ვენახე მოიყვანოს უფრო ხარისხიანი ყურძენი. კი ბატონო, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ არა მხოლოდ რაოდენობაზე აქცენტი, რომელიც შეიძლება იყოს პირიქით საზიანო ყველასთვის და ძალიან კარგია, რომ სახელმწიფო სწორედ სოციალური პასუხისმგებლობით, კერძო საჯარო პარტნიორობით, რასაც ყოველთვის ხავს ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია გამოდის, თუმცა ამავდროულად კარგი გაგებით გვაძლევს მითითებას, რეკომენდაციებს, როგორ შეიძლება ხარისხი გავზარდოთ, რაც ჯამში ყველასთვის სასარგებლო გადაწყვეტილება ამ კუთხით. ორი კითხვა მაქვს კიდევ, რაც მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ, ნაწილობრივ ჩვენ ვისაუბრეთ, თუმცა მაინც მინდა გკითხოთ, ჩვენ ხა ექსპორტი აღნიშნეთ და თქვენ თქვით, რომ იანვარი მართლაც არ არის რელევანტური სრული წლის სურათის შესაქმნელად, პირიქით არა სასეზონო პერიოდია. ამ კუთხით, თუმცა როგორია ზოგადად ბაზრების დივერსიფიცირების ტენდენცია ჩვენ საექსპორტო ღვინოებთან დაკავშირებით, ანუ ჩდება თუ არა ტრადიციულ ბაზრებთან ერთად ახალი ბაზრების ათვისების შესაძლებლობა ან გაფართოების ნაწილი ამ კუთხით როგორ გვაქვს ვითარება? დივერსიფიცირების კუთხით უკეთესად არის მდგომარეობა, უფრო მეტი ღვინო გავიდა შარშან ევროკავშირში, ვიდრე ვთქვათ ამავე პერიოდში შარშან წინ, ანუ მათ შორის კლებულობს ეს ყოველთვის გვახსენებენ ხოლმე კრიტიკოსები, რომ ზედმეტად ვართ ერთ ბაზარზე დამოკიდებული, კი, წილი ეხაც დიდია, მაგრამ დაიკლო ბოლო რამდენიმე წელია ჩვენ სხვა შორის შარშან წინ საკმაოდ ჰქონდა ეს კრიტიკა, მაგრამ მაშინვე ვთქვით, რომ ეს იყო განპირობებული იმით, რომ რუსეთმა დაანონსა აქციზის მატება და შესაბამისად იქ არაბუნებრივად დიდი რაოდენობით აქციზამდე რომ მოესწრო, ხომ, ასეთი. რა თქმა უნდა, კი, რომელიც იქ დასაწყობდა და იმის პროგნოზიც ჰქონდა, რომ ამის შემდეგ რუსეთის წილი შემცირდებოდა პირიქით შესაძლოა თლიან საექსპორტო სურათზეც მოეხდინა უარყოფითი გავლენა, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს რა თქმა უნდა დასტაბილურდება, რომელიც ეს ასე ვთქვათ აქციზზე მიბმული არასწორი გადაზიდვა თუ ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანი ისევ და ისევ არის მეტი დივერსიფიცირება, კიდევ უფრო მეტი დივერსიფიცირება და ძალისხმევას არ ვაკლებთ ამ კუთხით და ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება თუ სოციალური თუ მედია პროექტი გვაქვს წელს დაგეგმილი და მათ შორის მინდა ვახსენო პირველად იქნება 8 მაისს აღინიშნება ღვინის დღე. 8 მაისს მოვინიშნავთ აუცილებლად როგორც ამ მნიშვნელოვან დღეს. ძალიან საინტერესოა მართლაც ამ კუთხით რუსეთი ახსენეთ თქვენ და მინდა აუგნიშნო აბსოლუტურად სწორი იყო ის თქვენი გათვლა, რომელიც იყო ამ ნაწილში და მინდა აუგნიშნო ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომ მიუხედავად ამისა, ძალიან ბევრი რუსულ ბაზართან დაკავშირებით, რუსულ სანქციებთან დაკავშირებით საქართველოს აკრიტიკებდა იმ ქვეყნებიდან, ევროკავშირის ქვეყნებს, ბალტიისპირეთის ქვეყნებს, რომელსაც მაინც ვერ ვაჯობეთ ღვინის ექსპორტში. ჩვენზე მეტი შეძლეს, არ ვიცი, საიდან როგორ მოიყვანეს ეს ღვინო, ბჭყალებში მოიყვანეს თუ გასაგები აქ რა სქემასთანაც ჰქონდა საქმე, მაგრამ რუსეთში მოახერხეს ყველაზე მეტი ღვინის შეტანა იმ ქვეყნებმა ბალტიისპირეთიდან,
რომლებიც საქართველოს მოუწოდებდნენ რომ სანქციები დაეწესებინა ორმხრივი სანქციები რუსეთისთვის. აი ასე და ამგვარად თურმე ლიტვა, ლატვია, ესტონეთში უფრო მეტი ღვინო მოდის, თქვენ ნახეთ ვენახების ნაწილი დანარჩენი და შევადაროთ, ვიდრე საქართველოში. ყოველ შემთხვევაში მათ მეტი შეიტანეს აი იმ ქვეყანაში, რომელთანაც ჩვენ გვეუბნებოდა რომ სანქციები უნდა დაგვეწესებინა. ეს მეორე საკითხი უბრალოდ ექსპორტის ნაწილზე საუბრის დროს გამახსენდა და ბოლოს 8 მაისთან ერთად, ასე ვთქვათ, როგორია ჯამში გეგმები 2026 წლისთვის, კვლავ რჩება სააგენტოს ძირითად პრიორიტეტებად, რომელზეც ნაწილზეც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ შევაჯამოთ გარკვეულწილად ეს მმართველობა და კიდევ ერთხელ თქვენი კომუნიკაცია ბიზნესთან, რომელიც ამ სექტორში არის წარმოდგენილი. ხო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რამდენიმე სიტყვით ისევ და ისევ 8 მაისს შევეხები. ეს თარიღი უკვე დაწესდა და დადგინდა როგორც ღვინის ეროვნული დღესასწაული. ვფიქრობ, რომ ორმხრივი ღონისძიებები გვაქვს დაგეგმილი. პირველ რიგში როგორც აკადემიური, ძალიან ბევრი სტუმარი გვეყოლება. საზღვარგარეთიდან გაიმართება საინტერესო ფორუმები, საინტერესო მსჯელობები, მათ შორის ყველა იმ მონაწილეთვის, დარგის მონაწილეთვის, როგორც არის თქვათ კონკრეტულ ბაზარზე, თქვათ გერმანიაში, როგორ უნდა მივახციოთ წარმატებას, რა პროცედურებია გასავლელი, ასე შემდეგ, ასე. ანუ პირდაპირ პრაქტიკული და პრაქტიკიდან გამომდინარე, კი, რა თქმა უნდა, ჩვენი მწარმოებლებისთვის პლუს რა თქმა უნდა ის სახალხო ზეიმის კომპონენტიც რაც არ უნდა დავივიწყოთ აუცილებლად და რათაც ქართველებმა ყოველთვის უნდა ვიამაყოთ ასევე პარალელურად არ ვივიწყებთ ყველა იმ ტრადიციულ გამოფენას უკვე წელს იყო ვაინ პარიზი თავარი მეღვინეობის ფორუმი რომელიც აგერ თებერვალში გაიმართა ეხლა ვემზადებით პროვაინ დიუსელდორფისთვის, რომელიც ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოფენაა გლობალური ღვინის ბაზრისთვის, ლოკალური გამოფენები, როგორიც არის თქვა ჩინეთში, ჩენგდუ, როგორც არის თქვა ვინიტალი, იტალიაში, როგორც არის თქვა ლონდონ ვაინ ფიერ და ასე შემდეგ, ყველაში საქართველო მიიღებს მონაწილეობას, იქნება ძალიან ღირსეულად წარმოდგენილი და ამის პარალელურად ის ინსტრუმენტი, რომელსაც აქამდე ძალიან წარმატებით ვიყენებთ, ეს არის ღვინის ტურების მოწყობა სპეციალურად ღვინის დისტრიბუტორებისთვის, ღვინის იმპორტიორებისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც ღვინოზე წერს, ღვინის ჟურნალისტები, ღვინის მწერლები, რომლებიც შემდგომში უკვე დავლენას ახდენენ თავიანთ ბაზრებზე, მომხმარებლის არჩევანზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და სხვათა შორის ჩვენი აი თქვენ ახსენეთ თანამშრომლობა კერძო სექტორთან დაგვიდასტურებენ რომ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და შედეგის მომცემი კომპონენტია, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ყველა აქ ყოფი განსაკუთრებულად ემოციურად აღნიშნავს ხოლმე ქართულ სტუმარს მასპინძლობას და ფაქტიურად ყველა ამ ტურს რაღაცა კონკრეტული კონტრაქტი, კონკრეტული პარტიის გადაზიდვა და კონკრეტული შედეგი მოყვება ხოლმე. კი ბატონო, საკმაოდ გეგმებია. ასევე გარკვეული გეგმები გვაქვს და ეხლა ვმუშაობთ როგორც აღნიშნე მედია კამპანიებზე საერთაშორისო მასშტაბით, ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და იმედის მომცემი წელი გველოდება. კი ბატონო, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი წელია ამ კუთხით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს ჩემი დასკვნა ჩვენი საუბრის, რომ თქვენ შემთხვევაში ძალიან ისეთ ჭარბად და სწორად არის წარმოდგენილი როგორც მარკეტინგული კომპონენტი, ისე საგანმანათლებლო კომპონენტი და ფუნდამენტური რეფორმები, რომელიც განვითარებაზეა, დარგის განვითარებაზეა ორიენტირებული და კიდევ ერთხელ ხა გისმენით ყურადღებით ქვეყნები, რომლებიც ჩამოთვალეთ, სადაც კამპანია ეგრევა, ეს კიდევ ერთხელ გადადგმული ნაბიჯია სწორედ დივერსიფიკაციისკენ, იქ სადაც კიდევ უფრო მეტად გვინდა რომ ჩვენი ღვინო გაიცნო. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ვფიქრობ, ყველა ძირითადი საკითხი მიმოვიხილეთ და ასევე ვაკვირდებით ამ პროცესს და მე დარწმუნებული ვარ და მინდა გთხოვოთ ასევე რომ შემდგომში თქვენ ეთერის საშუალებით არაერთხელ განვაახლოთ ინფორმაცია წლის მიმდინარეობასთან დაკავშირებით, როგორც ეს გვექნება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დღეს ბიზნეს ინსაიდერი ამით დასრულებულია, ჩვენ ტრადიციულად დავბრუნდებით ხვალ. დიდი მადლობა რომ გიყურებთ და გვისმენთ.